კაბუ რუსები რო იყვიან იპერვი გოძამუჟე კაცი ამდენი წელია სცენაზე დგას ჰიპ-ჰოპშია შოუ ბიზნესშია საქმეს აკეთებს და ვიცით ვინც არის კაბუ თბილისში ვინც ცხოვრობს ვისაც ამის თაობის ხალხი ვარ და ეს იახალგაზრდებს თავს თორე ჩემ ხელაა და ვიცით როგორ ცხოვრია ხო ბევრი რამე შეიძლება მეც შენზე მეტი დამაბრალო შენ შეგიძლია დაგაბრალო რაღაცები მაგრამ მე არც ეს არ გამგონია რომ შენ იტყუებ მატყუ არა კაცო აი ძმაო როგორ შეიძლება და რა და ის ინტრიგანი მოდი ეს არა ცილი წამრი ვირთხა ბიჭო მაგათ ღერი მთელი ჩემი ცხოვრება მაგათ ვაგინებ და მაგათ ლანძღავტო ებათო არ შეიძლება ჯერ ეგეთი არ შეიძლება რაც არ უნდა ეხლა მე კიდევ ამბობ ეხლა მე და ბერა არ ვართ მეგობრები არ ძმაკაცები არა ვარ და რაღაცა ის ურთიერთობები დიდი არ ქონია თო მე და მაგებს რა მაგრამ ადამიან ეხლა აქ რა პერიოდი აქ ასე ხარ სიმო და ეხლა მე რო ავდგეთ ის კი არა რომ ცოტა სიმართლე და იყო ვაფშე რომ მოვიტყუ რომ ვიღაცები მომიგზავნოთ ბიჭო ვინ უნდა ვიყო გეხოცები მითხა რასაც შენ ხედავ სამწუხაროდ იმიტომ რომ ის ისტორიები რომელიც ცელდება ხო გიჟური ისტორიები ასე თვითონ არიან უღირსო ადამიანები არა ხო და მე რატო დავიწყე საუბარი კაბუ უყურე ისლობა და შესაბამისად ვიცით და უბრალოდ შენ რო დაგინახე აი ამ სიაში იმ წუთში მივხვდი თან ახლა ტელევიზიაში კი რახანავარ ისეთ ადგილებში არის მოჭრილი აი თქვენს ნახავთ შალო აღარ ეს ორი წლის ბავშვები ხო არა ვარ ცაფრას ის არის მოჭრილი რომ უბრალოდ ალთა სამობ და ბალთას გიმონტაჟებენ რა ხო არა იმიტომ რომ მანამდე გავაკეთებ ხვალვე მანამდე გაიჟღერა შეკითხვამ რა რა ურთიერთობა ქონდა მომინდოდეს და აი მეთქი არაფერი რა ესე იყო ესე იყო ესე იყო დავრეკა რაღაცა მაგრამ მიცხრეს რომ ნაწყენი თუ შეიძლება და ეგ მოყვა მე და ეს ბოდიშიცაც კიდე რაღაცა წინაპირობა იყო კიდე მან ესე არ მიტყვამს ხაერში ვიღაცებზე მკითხეს რა რომ იმას ხო არ და ბიჭო მე რა ვიცი მეთქი ვის რა დაემუქრენ არავინ არავის არ დამუქრებია როგორც ლაპარაკობს ადამიანი არავინ არავის არ დამუქრებია თო თუ ვინმე რამეს აკეთებს მეთქი თავისი პირით ის თავისი პირის ატვიჩაა კი თუ რაღაც პასუხს აგებს მე კი თუ მე ჩემ სიტყვებზე ვაგებ პასუხს და როცა შენ ამ დაზარალებულთა სიაში ბიჭო ცხოვრებაში დაზარალებული არ ყოფილვარ და გაბრუნდი და არ ვიქნები არასოდეს რა დაზარალებული ძმაო რა სიცხვილია გადაო ხო არ გადაო რა დაზარალებული კარგი გასაგებია